ბულია იმიტომ ის გადავიღეთ ანისაც რომელს იმას ხო ესეც არ ვართ ისევ დავით აღმაშენებლის გამზირზე ყოფილი არტოს ბახში დავით აღმაშენებლის გამზირი პლეხანო ერთ და იგივეა ყოფილი არტოს ბახში საღამოთ ღამით უფრო სწორად ცარიელია ბაღი და ეს ღამის განათების ფონზე რაღაც უცნაური მცენარე შემოჩნეთ ახლა ახლოდან ახლო პლანში მივიტან დასრულია ნეტა ეს თეთრი რაღაცები როა ხო დასრული ესა ნაწვიმრისგან არის დასრული ეს ფოთლები მოგრძო ფორმის ფოთლები აქვს ამ სცენარეს რომელიც ღეროც მწვანე ფერისა აქვს და თვითონ ფოთლები მწვანეა აი ტანი ხო აი აქ გამოჩნდა მისი რამოდენიმე ის არის ღეროა ამოსული და შემდეგ ერთლიან ბუჩქათ არის შეკრული თოკით გარშემო და შემოუვაროთ თან ისე გავაკეთოთ მეზობლებს ნუ გადავურევთ სწორედ იქით სახლის ფანჯრები იყურება იქიდან და აი ახლო პლანით დავაფიქსიროთ ეს ამ ესე ახლო პლანიდან კამერაში რა ახლო პლანიდან ავიღოთ